0, ნული, 1, ერთი, 2, ორი, 3, სამი, 4, ოთხი, 5, ხუთი, 6, ექვსი, 7, შვიდი, 8, რვა, 9, ცხრა, 10, ათი, 11, თერთმეტი, 12, თორმეტი, 13, ცამეტი, 14, თოთხმეტი, 15, თხუთმეტი, 16, თექვსმეტი, 17, შვიდმეტი, 18, თვრამეტი, 19, ცხრამეტი, 20, ოცი, 21, ოცდაერთი, 32, ოცდათორმეტი, 43, ორმოცდასამი, 54, ორმოცდათოთხმეტი, 65, სამოცდახუთი, 76, სამოცდათექვსმეტი, 87, ოთხმოცდაშვიდი, 98, ოთხმოცდათვრამეტი, ნული, 0, ერთი, 1, ორი, 2, სამი, 3, ოთხი, 4, ხუთი, 5, ექვსი, 6, შვიდი, 7, რვა, 8, ცხრა, 9, ათი, 10, თერთმეტი, 11,
12, 12, 13, 13, 14, 14, 15, 15, 16, 16, 17, 17, 18, 18, 19, 19, 20, 20, 21, 21, 32, 32, 43, 43, 54, 54, 65, 65, 76, 76, 87, 87, 98, 98,